მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ დღევანდელ ვიდეოში გვექნება ბრონზე საუბარი, ეს არის 23 ბრონი, თუმცა ნებისმიერი მოდელებისთვის შეგვიძლია ჩამოვიტანოთ, რა თქმა უნდა შეკვეთით. Ну ам бронзе санам гадавалт, кетквит 2 ოდეს სიტყვას, აი ამ ტელეფონზე რატო გადავედი მაგალითად აი ამ ბრონებზე. Моглет, უკვე რამოდენიმე ბრონი მაქვს, სადღაც 4 თუ 5 ბრონი მაქვს დაკრული, არც ერთმა არ გაამართლა. Ერთი ბრონი დავაკარიდა, ესე ხელის მოსმით ჩამოტყდა იქ. Რამოდენიმე ბრონი გადავაკარიდა, თვითონ სელფის კამერა იყო ძალიან უხარისხო. Da შემდეგ ეს ბოლო ბრუნი რა რომელიც გადავაკარი დააკვირდით აი აქ არზის კარგად აი აქ არ არის დაცული ეს კუთხეები ეხლა რა შეიძლება აი ამ ბრონს ამას არც მოხელე ჭირდება არაფერი არ ჭირდება თქვენთვის თავად შეგიძლია თქვენ თვითონვე თქვენი ხელით გააკეთოთ ეს ყველაფერი და აგიხსნით როგორ დააკვირდით მეგობრებო აი ესეთი ჩარჩო არის აი აქ არის გასახსნელი ნახეთ ჩამაგრებული არის ბრონი შიგნით ეს თავისი ლენტა და ეს საწმენდი მოდი ჯერ ეხლა აგიხსნით ყველაფერს როგორ უნდა გავაკეთოთ ეს დააკვირდით ეხლა ამ ჩარჩოში აქაც აწერია რომ ეს არის S23 თვის განკუთვნილი და დააკვირდით ეს თავი ჯდება აი აქ ესე და როგორ ჯდება თვითონ შიგნით თვითონ ტელეფონი 23 მაგრამ მანამდე რა თქმა უნდა ავაძროთ აი ეს მისი უარგისი ბრონი აი ეს აუცილებლად უნდა გაიწმინდოს აი ესე კარგად გაწმინდავთ ეს არის მისი გასამშრალებელი და ნახეთ ახლა რას გავაკეთებთ აი ამ ლენტას კიდევთ ხელს კეტავთ ბოლომდე კარგად აი ესე ჩაკეტავთ და აი ამ ლენტას მოკიდებთ ხელს და გამოკაჩავთ. ეს. აქედანაც ხელს ესე აუსვებთ ზემოთ და დააკვირდით რამოდენიმე წამში ეხლა თვითონ შეივსება ყველაფერი. ეხლა ხსნით აი ამას და სადაც უკვე ჰაერი არის დარჩენილი ეს მისი ლენტა არის, ხეთ? ცელოფანი მისი. ა ბატონო. ერთი არის აქ ხაი დარჩენილი და ამასაც всё, ჩვენი ბრონიც დააკვირდის, მეგობრებო, ნახე, როგორ კარგად დაეკრა. ნახეთ? დააკვირდით. აი, ეს არის უკვე კარგი მის ზომაზე დაკრული ბრონი. მოდი ახლა შევამოწმოთ აი ეს ხილაკი თუ მუშაობს. უპრობლემოდ თვითონ ხარისხის დააკვირდით. აი ეს. მის ზომაზე არის ყველაფერი დაკრული. თუ სურვილი გექნებათ ესეთი ბრონების შეძენით, ძირითადად iPhone-ებისთვის, iPhone-ების ნებისმიერი მოდელისთვის შეგიძლია შეგვეხმიანოთ. მე კი დაგემშვიდობებით, კარგად იყავით, გისურვებთ წარმატებებს.